ეს არ დაგეჯახოს, აპასნიკაცია. აი რატო აკეთებს ამას? აი რატო? ხო, მაგრამ ნუ მეორეთ ვერ გააკეთებს და დაწვევა. დამშვიდი ძია. საშვი ავიღეთ. ჩვენი ბიჭები არიან, მესაზღვრეები. წავედით ზევით. ნელი გაზი. აი. გადმოდი აქეთ. მოდ, აი, წავიდა. აი. მიდი, კაი ბიჭო. მიდი, თანაბარი გაზ, ჩემს კენ წამოგიღებ და დაგიჭე. აჰ, ძიო.
აყენე დროზე. აყენე. ტორმუს მოუჭირე. აი აუცევ ამოვიღეთ. მიდი, მიდი, მიდი გადააყირავე კიდე. წამოვიდა. ო, გუშტელიდან შევიდა და ფილტრიდან არ შევიდოდა. ზემოთ იყო. პირველი ჩაძირვა. ნუ დღეს პირველი. ისევ ძია რა თქმა უნდა. აუ! დათარცულია რა ეს მოტო რა. აყენე ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. დელა ძია ფრთხილად იყავი ძია. ზირა ნომერი 3. ამჯერად გახელაძე მივაშკაცა. 3 არა, 4 ბოდიში. ესე იგი ძია ლიდერობს. ხე სურათია ხო უკვე ესეც სულაძე ფინიშის ხასთან არ გადაფრინდე ესეც გიჟი აღიარეთ რომ საქართველოს ყველაზე მაგარი ძია ყავთ კი ყველაზე გიჟი და ყველაზე მაგარი ძია
ხო ხედი სიმხერის ხასიათზე? აბა აბა დამაგდო მაგები